გაფასურდა თითქოს. ხო, რაღაცა პაუზასავით არის შენ ცხოვრებაში, რომ აი ერთი და იგივე ხდება რა? ხო, ყოველ დღე ერთი და იგივე და შეიძლება უფრო მზაფრდება მე ეს დღეები რა. იდეაში ხო, ყველა ესე არის, რომ ანუ ზოგადად მოთამაშე არის მოდივნა წარსულში. ანუ ესე რომ შევხედოთ, ანუ ყოველთვის ცდილობს წარსულში რაღაცა რაც დააკლო, დააკლდა და არასწორი გააკეთა, ვითომ ის ამოქაჩოს და ვითომ ის გამოასწოროს. ოღონდ რა თქმა უნდა არასწორი მეთოდით და არასწორი ფორმით. გაქვს ისეთი სურვილი, როცა შენ არ გინდა რომ გახსოვდეს რაღაცა. ეს ემოციები რაც შენთან მოდის იმ დროს არის ძალიან მტკივნეული არის შენთვის. და ორი ალტერნატივა გჩება, ან გადახვიდე წარსულში, სადაც ისევ, ესე ვთქვათ, იგივე ტკივილი და იგივე რაღაცა პრობლემებს ხედავ, მხოლოდ ან გადახვიდე მომავალში, სადაც უბრალოდ შენ წარმოდგენაში ხედავ, არაფერზე დაფუძნებით, რომ უბრალოდ ვერნერი იქნები. მე ცუდად ვარ და მე უკონტროლო ვარ. აი ამ სინდრომით მოდიხარ სარეაბილიტაციო ცენტრში და რაღაც პირველ შვებას გრძნობ, რატომაც მე მიდიხარ კარგად. სტანდარტულად ყველა მოთამაშე არის ადამიანი, რომელიც მალავს თავის თამაშს დამოკიდებულ. ვინც ესე ვთქვათ, მოთამაშე არის, კარგად ხდება, რაზე მაქვს ლაპარაკი, რომ შენ რაღაცას იტოვებ შენთვის, რომ მე დაბრუნდე ისე თამაში რა. მოთამაშის გონება არის ძალიან ჩემეზრ ხარტი არის რა. დარწმუნებული ვიყავი, რომ ვერავინ ვერ გამიგებდა იმ დონეზე, როგორც მე მინდოდა, რომ გაეგოთ მათ. ხო, მე ბოლო ალბათ 3-4 წელიწადი თამაში აღარ მინდოდა, როგორც ესეთი. ჩემი პირველი სიმშვიდე მოვიდა მაშინ, როდესაც მე ორი ტერმინი გაუმიჯნე ერთმანეთისგან. ეს იყო მოთამაშე, ტერმინი მოთამაშე და ტერმინი თამაშ დამოკიდებული. ჩვენი საუბარი უნდა წავიდეს ძირითადად ჩვენ გამოცდილებაზე. ხა აქ 3 ყოფილი მოთამაშე და 10 თამაშ დამოკიდებული შეხედვართ და პრინციპში არ გაგვიჭირდება რა იმ თემებზე საუბარი, რომელიც ჩვენ ზურგს უკან არის და თან ცოტა ოპტიმიストურად, იმიტომ რომ რავი ხალხს ჭირდება მე მგონი ეგ ოპტიმიზმი, იმიტომ რომ აი ბოლო-ბოლოს სამი ადამიანი ვართ, ვინც ეს გადავლახეთ საკუთარ თავში, მოვერიეთ და კი თამაშ დამოკიდებულები ვართ, მაგრამ მე რა მოთამაშეები არ ვართ რა თავარი. თავარი ეგ არის. ხო. პერვისთვის თულად გასათავისებელი რაღაცაა, მაგრამ რეალურად მაგასაც შევეხებით, კაცო. დავცხეთ. კი ბატონო, დავიწყეთ. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი პოდკასტების სერიას და ჩვენ პოდკასტებს დავარქვით ნამდვილი პოდკასტი, იმიტომ რომ ნამდვილ ამბებზეა, ნამდვილად იმ რაღაცეებზეა, რაც სინამდვილეშია და ჭეშმარიტ რაღაცეებზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, თამაშ დამოკიდებულების ჭრილში, არა მარტო თამაშ დამოკიდებულების, არამედ თანადამოკიდებულების ჭრილში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჯამში კომპლექსია. ეხლა აღარ მოგესალმებით, იმიტომ რომ გნახით და გიორგი გიგა. კი ბატონო. როგორი იყო თქვენთვის ეს ყველაფერი? მოგესალმებით, მე გიგა ვარ. როგორც გუგამ აღნიშნა, თამაშ დამოკიდებული ყოველთვის, მაგრამ კონტროლის ქვეშ უკვე და ის ადამიანი, რომელმაც გადალახა ეს პრობლემა, შემიძლია თქვა, რომ ძალიან რთულად, მაგრამ გამორიცხული და რამე. მაგრამ შეუძლებელი არ არის. კი ბატონო, შეუძლებელი არაფერი არ არის. ну მე ჩემი აზრით ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე რაც იყო და როგორც მიმდინარეობს ახლა დავარქმევდი ძალიან რთულ ეტაპს რა ამ ჭრილ ზოგადად ამ წლებს რასაც მოიცავ ჩემი ეგრე წოდებული თამაში დაწყებიდან ანუ შეიძლება ითქვას იდეაში რომ არასრულწლოვანი ვიყავ როდესაც დავიწყე რა მაგრამ შემდეგ ისე წარიმართა ეს ყველაფერი რომ თითოეული დღე თითოეული წელი მიყვა ისე რომ თუმცა არაფერი ხდები და გავიდა, რაღაც გაუფასურდა თითქოს. ხო, რაღაცა პაუზასავით არის შენ ცხოვრებაში, რომ აი ერთი და იგივე ხდება რა? ხო, ყოველ დღე ერთი და იგივე და შეიძლება უფრო მზაფრდება მე ეს დღეები რა. ისე მზაფრდება მექანიკურად, რომ ვერცი აზრებ რომ უბრალოდ რა, არც ერთ მაგის საშუალებათ რომ რა გაიაზრო, ანუ რას ეკეთებ შენს კონდებებს რა მოყვება და ასე შემდეგ რა. ეს მიმდინარეობდა დაახლოებით 12-13 წლის ასაკში რა, წელში 12-13 წელი დაახლოებით რა. და ისე მგონია რომ თითქოს გუშინდელი დღე იყო ხო შეულებო რა. რთული დღეები იყო.
თუმცა რობოტული დღეები იყო, მოდი ესეც ვიტყვი, ესეც შეიძლება რომ ვიტყვი. ზონ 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 შევადარებდი რაღაც უფრო რა. ო დაზომბებული ადამიანი ხარ იდეაში და მოქმედებს როგორც არც ხოროფ აქ არ რეალურ სამყაროში და ხარ შენს ილუზიაში რა. აი ეს დროის ინტერვალიც რა, აი ჩვენ ხო რეალურად სამ დროში უცხოვრობთ არა, царсули აწმყო მომავალი და царсулს რა ფუნქცია აქვს ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის გამოცდილების მიღების შესაძლებლობა. აწმყოს რა ფუნქცია აქვს, რომ მე შევიგრძნო აწმყო, აწმყოში ვხდები მარტო ბედნიერი, იმიტომ რომ შეუძლებელია царсулში ვიყო ბედნიერი, царсулში რომ ვიყავი ბედნიერი, ისიც აწმყო იყო ოდესღაც და მაგიტომ ვიყავი ბედნიერი და რავი, ვინმე თუ იტყვის, რომ 6 წლის მერე ბედნიერი ვიქნები, ცოტა კონტექსტი და მოვარნილი იქნება, ანუ აწმყო გაძლევს მარტო იმ შეგრძნებას, რომ იყო ბედნიერი. და მომავალი არის ის ბუნდოვნება, რომელიც შეგიძლია, რომ მეტნაკლებად დაგეგმო აწმყოში და აწყოში რასაც გააკეთებ, ეს ყველა ამ ყველაფრის დივიდენდს მიიღებ მომავალში. ანუ აი ამ სამ დროში ვცხოვრობთ რეალურად, მაგრამ აი მე პირადად თამაშის დროს ეს აწმყოს მომენტი საერთოდ დაკარგული მქონდა. ვიყავი царсулში, როცა ვამბობდი, რომ ესე რატო დავდიან, ესე რატო ვქენიან, ისე რატო ვქენი, ანუ მუდმივად უკმაყოფილო ვიყავი ჩემი царсулის და მომავალი, რომელიც ჩემთვის ოპტიმიზმთან ასოცირდებოდა, რომ ანუ გუშინ კი რაღაცები გავაფუჭე, მაგრამ აი მომავალი დადგება და მე რაღაცა იქ ფულს ვიჩალიჩებ, რაღაცას ვიზავ, რომ ის царсули მე დავაკორექტირო, რომელიც არ მომწონს. აი ამ პროცესში ვიყავი მე პირადად ჩართული და ეს არ არის მარტო ჩემი ჩართულობა, დარწმუნებულია თქვენც იგივე სიტყვით რა. იდეაში ხო ყველა ესე არის, რომ ანუ ზოგადად მოთამაშე არის მომდენად царсулში. ანუ ესე რომ შევხედოთ, ანუ ყოველთვის ცდილობს царсулში რაღაცა რაც დააკლო, დააკლდა და არასწორი გააკეთა, ვითომ ის ამოქაჩოს და ვითომ ის გამოასწოროს. ოღონდ რა თქმა უნდა არასწორი მეთოდით და არასწორი ფორმით. და ის ძალიან სწორი არის, რომ ანუ რეალურად ემოციას განიცდი მხოლოდ აწყოში. სხვა ვერც ერთ განზომილებაში ეს ვთქვათ ვერ განიცდი ემოციას და რეალურად ეგ არის ცრუ, არ ვიცი, ემოციის თუ ცრუ რაღაცა იმედების მოლოდინი ჩვენ როცა იყურები მომავალში. იმიტომ რომ ის царсули შენთვის იმდენად რთული და მძიმე არის, რომელიც თან არ გინდა რომ გახსოვდეს, ესეთი არის. რომ რაღაცნაირად ვთქვიობ, რომ მაგ რეალობას გაექცე აწყოში უკვე და აწყოდან გადახვიდე მომავალში, რომ ესე ვთქვათ, ეს აწყო ამოვარდეს შენთვის. იმიტომ რომ ის აწყო შენთვის არის მიუღებელი და ცუდად გრძნობ თავს, მარტივად ვიტყვი რა, ანუ ეს ემოციები რაც შენთან მოდის იმ დროს არის ძალიან მტკივნეული არის შენთვის და ორი ალტერნატივა გჩება, ან გადახვიდე царсулში, სადაც ისევ ესე ვთქვათ იგივე ტკივილი და იგივე რაღაცა პრობლემებს ხედავ მხოლოდ, ან გადახვიდე მომავალში, სადაც უბრალოდ შენ წარმოდგენაში ხედავ, არაფერზე დაფუძნებით, რომ უბრალოდ ბედნიერი იქნები გონი. რაც რეალურადაა, ანუ ძალიან მოხდა. ხო, ანუ ჭირდება ეს ოპტიმიზმის რაღაცა წყარო რა. ხო. ანუ შენ ხო გჭირდება საკუთარ თავში რესურსი, რომ ის აწყო და თუნდაც ის царсули, რომელიც ძალიან ცუდი არის შენთვის, შენ რა ბოლომდე ვერი აზრე, მაგრამ რაღაც დონეზე მაინც ხვდები, რომ ეს ძალიან ხლის უკვე შენ ემოციურადაც ესე ვთქვათ ბოლომდე ჩაფლული ხარ. რაღაცა გჭირდება, რაც უნდა ჩაეჭიდო უბრალოდ. თავს იმშვიდო ფერდბარათ. და ამას ხედავ უბრალოდ მომავალში. აი, თქვენ გაიარეთ გამომჯამრთელების პროცესი. და ეს პროცესი გაიარეთ, არ ვიტყვი რომ სინქრონში, განსხვავებულ ქრონოლოგიაში, მაგრამ ერთი და იგივე გაიარეთ. რა იყო ის პირველი შვება? მოდი ესე ვიტყვი რა, ანუ მოხვედი ძალიან დამძიმებული, რომ ეს რაღაცა გაუგებარი პრობლემა მაქვს, ვერც იმას ვერ იდენტიფიცირებას ვერ ვახდენ, ეს ავადმყოფობა, ცუდი ქცევა, რაღაც ჩვევა, თუ რა არის საერთოდ ფაქტია, რომ მე ცუდად ვარ და მე უკონტროლო ვარ. აი ამ სინდრომით მოდიხარ სარეაბილიტაციო ცენტრში და რაღაც პირველ შვებას გრძნობ, რატომაც მე მიდიხარ კარგად. მაგრამ შეიძლება ეს ყარყოფილიყო პირველი სესია, ან ყოფილიყო მეორე, ან მესამე, მაგრამ აი რა იყო ეგ შენთვის გიო და მე გიგავ თქოს. ჩემთვის ალბათ მაინც ყველაზე მეტად იყო აღიარება. და რატო მე ესე ვთვლი რა, ან
შენ როცა თამაშობ ადამიანი, გიგროვდება უამრავი ნეგატიური ემოცია. ანუ ძალიან დამძიმებული ხდები. ის ამდენი, ესე ვთქვათ, ნეგატივი, რაც თამაშმა მოიტანა, ის ამდენი პრობლემა, რაც დაგროვდა, ეს ერთი მეორეს ემატება და რაღაც იზვირთება ადამიანში. და ამის სადღაც გამოშვება ჭირდება ადამიანს. იმიტომ რომ თუ ეხა ესე პირდაპირ შევხედავთ მოთამაშეს, ანუ სტანდარტულად ყველა მოთამაშე არის ადამიანი, რომელიც მალავს თავის თამაშთან მოკიდებულ. არც ერთი მოთამაშე ესე არ დადის და აბა მე თამაშთან მოკიდებული ვარ და მე პრობლემები მაქვს პირიქით. ყველა ქცევა მიმართული არის იქით და მათ შორის ჩემი ქცევაც ესეთი იყო, რომ შენ ყველანაირად შეფუთო და დამალო ეს ყველაფერი, ყველაზე ბნელ ოთახში ჩაკეტო, რომ ამის შესახებ არავინ არ გაიგოს. და ეს რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად გამძიმებს შენ, იმიტომ რომ როცა ადამიანს უზიარებ რაღაცა შენს განცდას, შენს უარყოფით ემოციას, თუნდაც ან პრობლემას, ამის ერთ-ერთი, ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ის, რომ ეს გამოუშვა. ხო, თავისუფლდები. თავისუფლდები. ხო, ახლა მე ვერ ვიტყვი ზუსტად ეს პირველ სესიაზე იყო, მეორეზე თუ მესამეზე, თუმცა პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩემთვის იყო ის, რომ მე დავიცალო ბოლომდე. მე ყველაფერი ვთქვა. იმიტომ რომ შეიძლება მე ნაკლებად ქონდა და სხვას მეტად ქონდა, არ ვიცი, ხა მე არ მინდა რომ ესე გამსაჯო ვინ როგორი და ასე შემდეგ. მე უბრალოდ მოახერხე, რომ როდესაც მოვედი, მე იმ მოტივაციით ვიყავ მოსულ, რომ მე უკვე მინდოდა რომ დავცილებავ. მე იმის, ესე ვთქვათ, განცდა და იმის სურვილი არ მქონია, რომ ვიღაცას ჩემგან სიტყვა ამოეძროპილიდან და მე ვინებინა ჩემთვის, რომ აი ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე და მაინც რომ რაღაცას იტოვებ რა. ხა ვინც ესე ვთქვათ მოთამაშე არის, კარგად ხვდება რაზე მაქვს ლაპარაკი, რომ შენ რაღაცას იტოვებ შენთვის, რომ მე დაბრუნდე ისევ თამაში რა. მთელი მიზანი ეს არის, რომ შენ ისევე იქ ჩატრიალდე. შეიძლება ამას ბოლომდე გაცნობიერებულად ვერ აკეთებ ადამიანი, როცა ამას აკეთებ. თუმცა იდეა საბოლოო ჯამში ჩემი აზრით ზუსტად ეს არის. კი, გაცნობიერებით ნაკლებად უბრალოდ ამას აკეთებ ქვეცნობიერად იმისთვის, რომ მე გზა დაიტოვო თამაშთან რა. ზუსტად ეს. და თუნდაც უალებთან დაკავშირებით, ანუ წარმოიდგინე რაღაცა X რაოდენობის უალი გაქვს, შენ შემოსავალთან შეუსაბამოდ დიდი უალი გაქვს. და იქ შეიძლება სასაცილო თანხა მოიპარო, ასე ვთქვათ, მოპარვაში უგულისხმობ იმას, რომ ყველაფერი თქვა 99% სიზუსტი და ის 1% დაიტოვო. იმიტომ იტოვე. ხო, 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 და ის 1% მარტო იმიტომ იტოვებ, რომ მე შენ ქვეცნობიერად დაუბრუნე თამარს იმ 1% გასასწორებლად და მე ეს 1% ისევ ასიხდება. თუმცა მანდ ჩემი აზრით, ანუ მაგაში აბსოლუტურად დათანხმები, მაგრამ არის ერთი რაღაცაც, რაც მე დავაფიქსირე და არ ვიცნო ახლა სხვა რაღაცებს რამდენად როგორ აქვს. ხშირად ადამიანს და მათ შორის მე გაქვს ისეთი სურვილი, როცა შენ არ გინდა რომ გახსოვდეს რაღაცები. ანუ შენ იმდენად მიუღებელი არის შინაგანად, მიუხედავად იმისა რომ აკეთებ ამას, მაგრამ მაინც მიუღებელი არის, რო ყველანაირად ცდილობ რომ რაღაცნაირად ეს დაივიწყო. და ის მითი და ის ილუზიები და ის აბსოლუტურად რეალობის საპირისპირო რაღაცა, რაც შენ შექმენი, ეს ხო შენი შექმნელია თავიდან ბოლომდე, ანუ ის ტყუილის რაღაცა პირამიდა აბსოლუტურად შენი შექმნელია თავიდან ბოლომდე, შენ თვითონ ვიგინდა რომ გჯეროდეს ამას. მე მგონია რომ შეიძლება რაღაც შემთხვევაში, ახლა არ ვიძახ ყველა შემთხვევაში, მართლა ადამიანს რაღაც არ ახსოვდეს. მე მქონია ესეთი შემთხვევა, რაღაც არ მახსოვთ. ანუ თანხაზე არ მოქვს კონკრეტულად ლაპარაკი. ანუ ის ქმედება, რაც გააკეთე, ან ნებისმიერ რაღაც რაც შენს მიერ განხორციელდა და შენთვის შეიძლება იმედენად მიუღებელი არის, მათ შორის მაშინაც კი, მაგრამ აინც აკეთებ. რომ შენ, ანუ შენი გონება ინსტინქტურად ბლოკავს იმას, რომ ესე მოხდა და აბსოლუტურად სხვა რეალობას ხედავს თავში. ანუ თუ სწორად გავიგე, შენი პირველი შვება ამ პროცესში იყო ის, რომ შენ მოგეცა შესაძლებლობა გელაპარაკა. გელაპარაკა და დაგეცალა ის ემოციები, რომელიც ამ წლების მანძილზე დაგროვდა შენთან და აკუმულირდა. და ამავდროულად გესაუბრა ისეთ ადამიანთან, რომელიც იცი რომ გაიგებს, იმიტომ რომ მასაც ბექგრაუნდში აქვს ეგ პრობლემა. ეს არის მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი წლე. ეს ერთად არის ჩემ ეზრში. ხო. რა არის მნიშვნელოვანი?
მე და სხვა მათ შორის თამაშდამები. როდესაც შენ მიდიხარ გამოჯამთელების გზას, ანუ პირველად ხვდები ადამიანს, რომელიც ეს თქო და იყო შენი ტრენერი. რა არის აქ მნიშვნელოვანი? მოთამაშის გონება არის ძალიან ჩემი აზრით ხარტი არის რა. ძალიან ჩქარა პოულობს გამოსახავს. სხვა შემთხვევაში შენ დიდი ხანი ვერ იქნები მოთამაშე. ძალიან ცხადია. ცხადია. აი მარტივად რო ვთქვა რა. შესაბამისად მოთამაშის გონება მიჩვეული არის იმას, რომ შენ ესე ვთქვა ყველაფრიდან გამოსავალი უნდა იპოვო და ამავდროულად ყველაფრიდან ბენეფიტი უნდა მიიღო. ხო, ესე უყურებ ადამიანს მოთამაშის გონება, რომ ესეთი არის. შენ თუ შენ ესე ვთქვა წინა მხარეს ვერ დაინახე ადამიანს, რომელიც შენ დაინახო შენზე ბოდიში ჯარგონის, მაგრამ პროფი არის. ისე მის მიმართ როგორ გითხრა, პატივისცემა არ გაგიჩდება. ანუ შენ ხომ უნდა მოხვიდე, მე ანუ პირველი სესია ის ხო არ არის, რომ აი მე მოვედი, დავჯექი და ამითი დასრულდა ყველაფერი, ხო? მე თუ ყველაფერს გამოუშვებ, მე გამოჯამთო. არა, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ თქვით რომ ოპტიმისტული იყო. ხა. რეალურად, ანუ ეს ძალიან გრძელი პროცესი არის, რომელიც მოითხოვს უამრავ შრომას, ესე არ არის, რომ ერთ დღეში დაალაგდეს ყველაფერი, ესე ვინც უყურებს, ისე მოთამაშის. ბატონო, შეიძლება იგონოს, რომ 23 დღეში შეიძლება გამოჭარბო. არა, ეს არის გრძელი პროცესი არის ძალიან და რაღაც მქონდა მაინც უდოს მე, რომ მეორე, მესამე სესიაზე და მეოთხე სესიაზე მოვიდე, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ისეთი ძლიერი სურვილი არ ქონდეს ადამიანს გამოჯამთელების, რომ მხოლოდ ამ მოტივაციაზე იდგეს ყველაფერი. ძალიან ხშირად შეიძლება ბონდა გააზრებულიც კი ვერ ქონდეს ადამიანს, რატომ მოხვედი აქ, რატომ უნდა გააკეთო ეს ყველაფერი და ერთ-ერთი მთავარი ჩემთვის პირადად აპროვოცირებელი შემდეგი სესიებისთვის იყო ის, რომ შენ უნდა ხვდებოდე, რომ ისეთი ადამიანი გიზის წინ, რომელსაც ვერ მოატყუებ და ეს უნდა გაუძლო. რაც მოთამაშის სტილია. იცის თემა. უბრალოდ იმ შენ ფოკუსებს, რასაც სხვა ადამიანებთან ატარებ, იმას აქვე გააკეთე. ეს არ ჩემს თვალს მიშოვა. კი, და თან იცი რომ რასაც იტყვი გაიგებს, იმიტომ რომ მას ეს ყველაფერი თვითონაა გამოცდილი და ის შეგრძნებები რომელსაც შენ აზიარებ, ხვდები რომ მას ესმის ეს ყველაფერი. გიგა, შენთვის რა იყო ეგ? კი ბატონო, ჩამოვიყალიბებ, ანუ რა იყო ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი რა. იდეაში შენც იცი რომ თავიდან სად მოდიოდი, ვაფშე არ ვიცოდე. არანაირი ინფორმაცია არ მქონდა, ძალიან ისე რა, უნიშნულოდ ვიცოდე. რა უპირველეს ყოვლისა, რაც ყველაზე მაგრად მესია მონა, მე პირადად იმ მომენტში, როდესაც ვიყავ ჩვეულებრივად არაადეკვატური ადამიანი რა, ნებისმიერი სიტუაციის მიმართულებით, ეს რაღაც შეიძლება მივიღე შენ რომ გამეხსენი, რომ შენც იყავი ყოფილი მოთამაშე ადამიანი, მაგრამ რა თქმა უნდა, შემდეგ გავიაზრე და ვისწავლეთ ეს, რომ თამაში დამოკიდებული სულ ვართ. ანუ ეს მესია მონა, რომ ანუ შემხვდა ადამიანს ჩემ ცხოვრებაში ხვდები, რომელთანაც შემიძლია თქვა ვაფშე აბსოლუტურად ყველაფერი რა, რაც მქონდა მე მაგამდე რა. და იმ დღემდე ანუ როცა აქ პირველად შემოვედი რა და ეს იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი, აი ხაზგასმით მიდო თქვა, იმიტომ რომ აი უამრავი არგუმენტი მქონია მაგამდე და შემთხვევა რა, რომ ანუ დამიცლია რა იდეაში, ვითომ დამიცლია და ამ შემთხვევაში ჩემ თავს ვატყუებ და იმ ადამიანებს, ვინც ჩემს გვერდით იყვნენ და არსებობდნენ ხვდები, მაგრამ რეალურად არ ცლი რა ყველაფერს რა 100%-ით გამორიცხული თემაა, იმიტომ რომ იტოვებ იმას, რომ შენ გჭირდება ის რა, იმიტომ რომ შენ იმის გარეშე ფიზიკურად არ შეგელა, იმიტომ რომ ვერ იაზრებ რა 1000 ნიუანსი და პრობლემა არის ამის შესახებ რა, მაგრამ შენთან დიალოგის შემდეგ ეს გავიაზრე, რომ ეს იყო ის მნიშვნელოვანი ხაზი, რომელსაც უნდა მივყოლოდი რა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო და ბოლომდე დავცალე შენთან რა. ეგეც ვიცოდი, რომ მივიღებდი იმას, რაც ეხა არის შედეგი, ხვდები რა, რატომღაც მქონდა ეს ჩემს ქვეცნობიერში რა და ღმერთს მადლობა რომ გამოვიდა, მაგრამ კიდე ერთ დავამატებდი, რომ იმიტომ არ ვცლიდი მე იმ ადამიანებთან სავარაუდოდ დღევანდელი გადმოსახედიდან, თორემ მაშინ მე ამ ყველაფერს ვერ ფიქრობდი ფიზიკურად, რომ დარწმუნებული ვიყავი, რომ ვერავინ ვერ გამიგებდა იმ დონეზე, როგორც მე მინდოდა, რომ გაიგოთ მათ. აუცილებელია რა, გვერდში დგომა, თუნდაც ერთი სიტყვით არა აქვს მნიშვნელობა რა. რაღაც ემოციური ფონი აქვს, ვაფშე განსხვავებული სიტუაცია არის ადამიანებთან, ანუ
ფინც ნამდვილი არგუმენტებით და რეალური ცხოვრებით გიგებს ის ადამიანი და მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში აღმოჩნდი შენ არ უნდა აქედან გამომდინარე წარიმართა ის როგორც წარიმართა ჩვენი დამოკიდებულება რა. კი ამ რაც ეხება ჩემ გამოცდილებას იყო ესე რომ დავუშვათ ჩემი პირველი სიმშვიდე მოვიდა მაშინ როდესაც მე ორი ტერმინი გაუმიჯნე ერთმანეთისგან. ეს იყო მოთამაშე ტერმინი მოთამაშე და ტერმინი თამაშდამოკიდებული. იმიტომ რომ ჩემთვის ეს ყველაფერი ერთცნებად იყო აღქმული სანამ გამოჯამრთელების პროცესს შევეხებოდი, რომ ნუ თამაშდამოკიდებული და მოთამაშე ეს ერთი და იგივეა. აღმოჩნდა რომ ერთი და იგივე არ არის და არის ორი განსხვავებული პოზიცია. სადღაც აქვს თანხედრა, მაგრამ ეს მაინც განსხვავებული ცნებებია. და ეს ამის გაგება, ამის შინაარსის გაგება, ჩემთვის იყო პირველი სიმშვიდე. როცა გავიაზრე ის, რომ მე მოთამაშე შეიძლება არ ვიყო და ეს ყველაფერი არის დაავადება და თუ დაავადება იმკურნალებ, გამოჯამრთელდები და დასრულდება შენი მოთამაშეობის ამპლუა, მაგრამ მეორე ტერმინს, რომელსაც თამაშდამოკიდებულება ქვია, ეს ცხოვრების ბოლომდეა. კი, ეს განაჩენი ვიჭღირდა, რომ რაღაცა რატუნღაც, რაღაცა თამაშდამოკიდებული უნდა ვიყო ცხოვრების ბოლომდე და რა პონტია რა? აი რატო? და მე მივხვდი რომ მე გავიაზრე ის რომ თამაშდამოკიდებულება უბრალოდ ნიშნავს სიტყვა ამბობს რომ მე მაგ განსაკუთრებული დამოკიდებულება თამაშთან და ეს მოთამაშეობასთან არანაირ კავშირში არ არის სინამდვილეში. კი, მე დუეტში ადრე ვიყავი თან მოთამაშე, თან თამაშდამოკიდებული. მოთამაშე იმიტომ ვიყავი, რომ თამაშდამოკიდებული ვიყავი, მაგრამ დღეს ვარ მარტო თამაშდამოკიდებული და მოთამაშე აღარ ვარ. და ჩემსა და მაგალითად სხვა ადამიანს შორის, რომელსაც ეს პრობლემა არ აქვს, არის ის განსხვავება, რომ იმას შეუძლია გაერთოს თამაშიც, თუ ამას გართობა ქვია, და მე ეს არ შემიძლია და დაუშვათ, ეს არის ის ძირითადი განსხვავება. და მეორე ძირითადი განსხვავება არის ის, რომ მე თუ თამაში დავიწყე, მე თამაშს კი არ ვიწყებ, ვაგრძელებ. ვაგრძელებ თან მაგრეთ ვაგრძელებ, ხო? იქიდან ვაგრძელებ, სადაც დავასრულე, ხო? აი ეგ განსხვავება და ჩემთვის ეს იყო სიმშვიდე. იმიტომ რომ მე აქამდე თამაში რატო დავრჩი დიდი ხნის მანძილზე? იმიტომ დავრჩი თამაში დიდი ხნის მანძილზე, რომ მე ბოლო ალბათ 3-4 წელიწადი თამაში აღარ მინდოდა, როგორც ესეთი, იმიტომ რომ ეს ჩემთვის უკვე არასასიამოვნო იყო, მაგრამ ის ფინანსური პრობლემები, ის რაღაცეები, რაც ამის ნიადაგზე გავაფუჭე, მე რო ეს ამის აღიარება გამეკეთებინა, ასე ვთქვათ, მეც ვთვლიდი და საზოგადოებას ვთვლიდა, რომ მე ვიყავი ცუდი. იცი რა არის გუგა, აი იგივე როცა გამიჯნაზე მიდის ლაპარაკი თამაშდამოკიდებულის და მოთამაშის. ანუ ზოგადად ძალიან ბევრი ინტუიცია არსებობს ზოგადად ამ ყველაფრის, ამ ბევრი მითი არის, მითუმეტეს რომელიც საზოგადოებაში არის ჩაბუდები. და ჩვენც ხო თავისთავად ამ საზოგადოების წევრები ვართ. მაგალითად ახლა ჩემთვის თავიდან ძალიან რთული მისაღები იყო ის ფაქტი, რომ მე შეიძლება ცხოვრების ბოლომდე ვიყო თამაშდამოკიდებული. ხო, განაჩენი ვიჯღერს. ხო, ძალიან რთულად ჟღერს ეს ფაქტი რა. და რატო ჟღერს ეს რთულად? იმიტომ რომ შეხსაიდანაც გეკითხება წარმოდგენა. ანუ საზოგადოებასაც ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ თუ თამაშდამოკიდებულია, ვсё, ესე იგი ცუდია. ვсё, იმ განაჩენი არის მისთვის გამოდარი რა. იმიტომ რომ საზოგადოებას ეს აღქმა არის. იმიტომ რომ ვერ საზოგადოება ვერ მიჯნავს რა არის თამაშდამოკიდებულება და რა არის მოთამაშე. კი, რა თქმა უნდა, მოთამაშე არის თამაშდამოკიდებულებიდან ეს თქვა წამოსული სუბიექტი. მაგრამ ერთ საცალკეთ შეიძლება არსებობდეს აბსოლუტურად შესაძლებელი არის და ჩვენ უამრავ მაგალითები ვიცით. ჩვენ სამის მაგალითი მაგას მეტყველებს. კიდე უამრავი მაგალითი არის ჩვენ გარშემო, ჩვენ ყოფი პირები, ვინცაც ჩვენს ვიცნობთ მათ შორის,
პრობლემით აბსოლუტურად სხვადასხვა სიტუაციაში არის თამაშთან მოკიდებული ადამიანი და მოთამაშე ადამიანი. ეს სტერეოტიპი, რომელიც მათ შორის საზოგადოების მხრიდან არის შექმნილი და შენ როგორც მოთამაშე, ან როცა აქტიურ ფაზაში ხარ ხო, ამ საზოგადოების შემადგენელი ნაწილი ხარ. შენ ხო იგივე ფიქრები გაქვს. გარდა მაგისა, გიო, შენ სანამ თამაშთან მოკიდებული გახდებოდი, შენც იმ საზოგადოების წევრი იყავი და შენ ამაზრებით წამოხვედი თამაშთან მოკიდებულებაში. შეიცვალა შემდეგ რა ეს ყველა. ხო, თამაშთან მოკიდებული სანამ იყავი, შენც ხო იმ საზოგადოების წევრი იყავი და შენც ხო ესე თვლიდი, რომ მოთამაშე ცუდი კაცია. ავად კი არ არის. ინდიკაცია. მაგალითის ის ვამბობ, ხა მე მაგალითად ფული დაუკითხავთ ამიღია და ეს წავსულარ ეგრეთ წოდებული გადავებისთვის და мотиваცია იყო ის, რომ მე მას რო გავადავებდი, ის ფული უკან დამედო. ეს ყველაფერი აღიქმებოდა როგორც ქურდობად. სინამდვილეში ქურდი ფულს რო იღებს, ის აღარ ფიქრობს იმის დაბრუნებაზე, ხო? ანუ აქაც ძალიან მიზერული, მაგრამ განსხვავება, ანუ ჩემი მოტივი არ იყო ამის მოპარვა. ჩემი მოტივი იყო ამ შემთხვევაში არ ვამართლებ ჩემს ქმედებას. ხო, ხო, იმიტომ რომ მე ხო ესე გულწრფელად რომ მიუსულიყავი ადამიანთან და მეთქვა რომ იცი რა, მე ამას ავიღებ და მას ესხე სიტყვაზე, მე არგუმენტები უნდა მომეფიქრებინა, რისთვის მჭირდება 1 საათი თან 2 საათი ეს ფული. და ის რო ვინმეს გაეგო ჩემზე რომ მე ვთამაშობ მაგას მერჩივნად მიწა გამსკდომოდა ხო აქედან გამომდინარე რომ ისევ იმ საზოგადოების შემადგენელი რა თქმა უნდა რომელიც მაგას შობს რა თქმა უნდა შენ თუ ხარ მოთამაშე შემდეგ აგის კი და აღიარების პრობლემაც რეალურად რომელიც ჩემში იყო ხო მაქენან არის წამოსული რომ მე არ მინდა რომ დამინძახონ ცუდი თორე მე მზადვარ რომ დამიძახონ ავად მყოფი, იმიტომ რომ ავად თუ არ წავალ ვიმკურნალებ მოგვარდები. მაგრამ ცუც რა უყო? ანუ ცუდი თუ არ, ცუდი ვარ. და ამიტომაც არის ადამიანებს ამობენ, რომ იცი რა, თამაშთან მოკიდებული თუ არის, განაჩენია, არაფერი არ ეშველა, ნარკომანს ეშველება, ალკოჰოლიკს ეშველება, აი თამაშთან მოკიდებულს თუ ეგ თუ დაემართა ადამიანს, გამორიცხულია რამე ეშველოს. სინამდვილეში ეგეც ვიცი საიდან მოდის და ალბათ დამეთანხმებით, რომ ანუ ფსიქოლოგთან მისვლა, უბრალოდ ფსიქოლოგთან, რომელსაც არ აქვს პრაქტიკული გამოცდილება ამ ყველაფრის, გუშინ დაამთავრა რაღაც ინსტიტუტი და ფსიქოლოგიის რაღაცა ზოგად ცნებებს იცნობს, ასეთ ადამიანთან მისვლა ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ მე ვერ გამომჯამრთელდები, იმიტომ რომ მე მჭირდება ადამიანი გამომჯამრთელებისთვის, რომელმაც ეს ყველაფერი საკუთარ თავზე გაიარა. იცის ყველა ის შეგრძნება, რომელიც ამ ყველაფერთან არის დაკავშირებული და მე ასეთი ადამიანის ნაცვლად ვღებულობ უბრალოდ თეორიაში კარგად გარკვეულ ან არც ისე კარგად გარკვეულ ფსიქოლოგს, რომელიც ვეღარ მეხმარება, იმიტომ რომ ეს არასაკმარისია. და მე ხელს ჩავიქნევ და ვამბობ, რომ აი ვიარე, მაგრამ არ დადგა ის შედეგი. და ერთხელ მე კიდე ერთი საფუძველი იმის რომ რეალურად არ გამოჯამრთელდა. ხო, ეგ ყოველთვის შენ მოგცემს იმის საბავს, რომ საკუთარ თავთან იმართლო თავი, რომ იცი რა არის, აი მე მინდოდა მივედი, მაგრამ არაფერი. ეს ხო ისე არ დაგენერირდება, რომ მე არ მოვინდო მე და მაგიტო აკეთა რეალობაში. ეს შენს თავში ისე დაგენერირდება, როგორც აი იმან არის ვარკა. და ზოგადად ანუ ჩემელთ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემა არის, რომ ან ადამიანმა უნდა აკეთოს ის საქმე, ვისი შესაძლებლობაც აქვს. და კარგად გამოვზდით. და რაც კარგად გამოვზდით. მე არავის აბსოლუტურად არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ მე როდესაც ადამიანი ძალიან წვრილმან დეტალებს კონკრეტული საკითხის ველაპარაკებ მეორე ადამიანს, თუ მან ის წვრილმანები არ იცის და მიმდებს ისეთ თემაზე, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, როგორი სენსიტიურიც არის ადამიანისთვის, უბრალოდ ვერ გამოყვება და ვერ გაგიგებს რაც არ უნდა განათლებული ადამიანი იყოს, რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს თავის საქმეს, რაც არ უნდა ის თქვა მონდომებული იყოს, რომ გაგიგოს. იმიტომ რომ ის ვერ განიცდის და ვერ ხვდება, რასაც შენ განიცდი. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ გინდა თუ არა აბა და იდარდოს ჩემსავი და ასე შემდეგ. არა, მსგავსი მოთხოვნილება არც მაქვს და არც გონია რომ სწორი იყოს რა. მაგრამ მე რასაც ვესაუბრები, მეორე ადამიანს უნდა გასაგები იყოს. რა თქმა უნდა. და ის უნდა ხდებოდეს აი იმ წერტილში, სად არის ჩემთვის ტკივნეული თემა. რომ აი ეს არის, რომელიც მე ყველაზე მეტად მიყვარს. კი, ეგრეა. რაც
არა ტრენერის შემთხვევაში ჩემეც ძართულია. კი. არა იმ ადამიანის შემთხვევაში, ანუ გიო დავამატებ რა, რომელსაც არ აქვს ეს გზა გავლილი, ანუ ხდები რთულია რა, შენ იმ როდესაც ხარ დამოკიდებული მოქმედი მოთამაშე და მიდიხარ ადამიანთან, რომელიც უბრალოდ რაღაცა თუნდაც პირობით ტრანსებს გიტარებს, ხდები შენ, ანუ არც ის ტრანსი რა არ ხდები და მაგრამ გადის რამოდენიმე ხანი ან სესია, ხდები და შედეგი არ გაქვს რა, შენ იცი მხოლოდ ეს. მე თავს იტყუებ, ხდები? ანუ ატყუებ მასაც. და ისე უარესად მიდიხარ შორს, იმიტომ რომ იმეცაც კარგა რაიმე და мотиваციითაც იქ მიხვედი რომ იცი რა იქნება რაღაცა გვერდში დგომა მივიღო და დავასრულო რა უბრალოდ ეს ხოლმე ხდები და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ადამიანთან ის ადამიანთან კომუნიკაციას და შეხებას რომელსაც უშუალოდ შეხება ქონია მსგავს პრობლემასთან რა კი და თან იცი რა არის მოთამაშესთვის ძალიან რთულია ისედაც მაგ გადაწყვეტილებასთან მისვლა რომ მოდი რა მე ხა რაც არ უნდა კუთხეში ვიყო ეგო მიშლის ხელს იმაში რომ მე მივიდე ვინმესთან და დახმარების ხელის სათხოვნელად, იმიტომ რომ მე ღირსებაზე მირთავს ეგრეთ წოდებულზე რომ აი დარწმუნებული ვარ თქვენც რომ მოდიოდით სანამ ჩვენი კომუნიკაცია შედგებოდა ფიქრობდით მინიმუმ იმას რომ აი ეხა რომ მივალი იმან რა უნდა მითხრას ეხა ისეთი რაც მე არ ვიცი აი რა უნდა მითხრას ეხა ან რითი უნდა გამაოცოს ან მანდაც ეგოა ჩართული რა ანუ იმისთვის მოდიხარო გაოცდე ანუ იმისთვის კი არ მოდიხარო გამოჯამრთელდე რაღაცა აი რაღაცა უნდა მითხრას ეხა რა და ანუ ისიც არა გააზრებული ადამიანს რომ ეს შენი პროცესია იმ ტრენერის პროცესია არ არის ტრენერმა თავის პროცესი გაიარა და იმიტომაც არის ტრენერი რა და იმიტომაც გემუშავება შენ და შენ მიდიხარ და აბა დავიწყეთ ეხლა აბა რა გავაკეთოთ და რავი, რასაც მეტყვი იმას გავაკეთებ და აბა შენიცი. მან მან ხო მეორე ნაწილიც არის ხო, რომ ანუ შენ არ მიდიხარ ეგრეთ წოდებულ მოგებულ პალასას. ანუ ადამიან რომელიც იგებს ის რა თქმა უნდა. ხო, 100 წელი არის ფიქრებს. რა თქმა უნდა. ხა ჩემს თავს რამე ცუდი ხდება და უნდა მივიდე. მიდიხარ მაშინ, როცა ან ფსკერის ზღვარზე ხარ უკვე, ან ფეხი გაქვს დაკომი აფსკერზე და ადახადა ჩაიცი. თუმცა იმის გამოთ კიდე ფსკერიანი და კიდე იქნება, კი. კიდე იქნება. ბევრ ზოგისთვის ეს შეიძლება იყოს მომენტი, როცა შენ უბრალოდ ამალეთ ჩემ შემთხვევაში ესე იყო. როცა უბრალოდ აი უბრალოდ დინებას მივყვები. ანუ შენ იმდენადე თუ პროცესში ხარ, უკვე ხვდები, რომ უბრალოდ გამოსავალ შენ თუ მეღარ ხედავ. შენ მაგონება რომელიც გეგონა, რომ ყველაფრის შემძლე იყო. და ყველაფრის ეს ვთქვათ მომგვარებელი იყო ბჭალებში ვიტყვე ამას და ყველაფრიდან გამომწურა გამოწრომა შეეძლო. ვეღარ ესე ვთქვათ გადახარშა და ვეღარ მოძებნა გამოსავალი. და მოდიხარ ფაქტიურად ისეთ მდგომარეობაში, როცა შენ ხარ უსუსური. აი ძალიან ის არის რა. არაფრის შემძლე არ ხარ. და იწყე პროცესი თავიდან, რომელიც თითქოს არის დინების მიყოლა. ანუ მიყვები პროცესს და უყურებ უბრალოდ რა შეიძლება აქედან წამოვიდეს რა. და მაგიტო არის ზუსტად მაშინ მნიშვნელოვანი ტრენერის როლი და ფუნქცია, რომ ეს პირველი რაღაც რამდენიმე სესია იდეაში პატარა გზამკვლევი უნდა მოქცეს რა, რომ აი ესე უნდა დადგე. უნდა დადგე იმას კალკულის ხომ შენ მორალი გასწავლოს იმ წამიერად და აქ იცხოს ესე ვთქვა და პასუხისგებლობის გზნობა მოქცეს იმ წეს ხო ანუ მთელი პროცესია რომელიც მთელი ესე ვთქვა გამოჯამრთელების პერიოდში მიმდინარეობს მაგრამ პირველი კონტურები დაგანახოს საერთოდ უნდა წახვიდე კი რაც არაბოს არ დაგინახოს არავისგან რა ხო თესია და შემდეგ მიყვები ბუნებრივი როცა დაიჭერებ ჩემი ადრესას მე გავიარე კი ანუ ჩვენი მიზანიც ხო ეგ არის რეხა თუნდაც აი ამ პოდკასტების მიზანი ეს არის რომ ჩვენ რაღაცა წარმოდგენები შევქმნათ თუ რა არის თამაშ დამოკიდებულება რომ რაღაცა მოგონილი ოპტიმიზმით კი არა, რეალური ოპტიმიზმით შევახედოთ იმ ადამიანებს, ეს იქნება დამოკიდებული, თუ თანა დამოკიდებული, ანუ დამოკიდებულის ოჯახის წევრი, რომელში ბევრ ოჯახშია დამოკიდებული და ოჯახის წევრები ნერვიულობენ ამ საკითხზე და არიციან რა ქნან და როგორ მოიქცნენ და როგორ მოაგვარონ ეს პრობლემა. სინამდვილეში ეს პრობლემა მოგვარებადია.
ამის ნათელი მაგალითი ვართ, თუნდაც ჩვენ სამი და ჩვენ სამის გარდა კიდე არაერთი ადამიანი და ანუ ეს ოპტიმისტური მუხტი მაგიტომ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებამდე მივიდეს ინფორმაცია, რომ ეს არ არის განაჩენი რა. ეს არის და ადამიანი, რომელიც მოთამაშე არ ნიშნავს ცუდ ადამიანს, ეს დაავადებულ ადამიანს ნიშნავს და კიდევ კარგი რომ დაავადებულ ადამიანს ნიშნავს, იმიტომ რომ დაავადება ისეთი საკითხია, რომელიც გამოჯანმრთელებას ექვემდებარება. და ზუსტად ეს არის ამ ყველაფრის ძირითადი მიზანი, რომ ადამიანებამდე მივიდეს ის ინფორმაცია, რომ გამოსავალი არსებობს, არსებობს გამოჯანმრთელება და გამოჯანმრთელება კიდე გულისხმობს იმას, რომ მიხვიდე ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა რომელს არიაბილიტაციო ცენტრში, მთავარი ისეც არიაბილიტაციო ცენტრში მიხვიდე, სადაც დაგხვდება კვალიფიციური პერსონალი, რომელმაც იცის რა არის დამოკიდებულება, ეს საკუთარ თავზეა გამოცდილი და როგორც პრაქტიკულად ისე თეორიის დონეზე იცის რა არის თამაშ დამოკიდებულება რა. იცი რა არის მან და აი რაღაც პოდკასტის ჩემეზეთ კეთხმები იმას, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის რაღაც ოპტიმისტურად დავანახოთ ამ ხალხს, მაგრამ რეალურად. და ზოგადად თამაშის გარშემო არსებობს ძალიან ბევრი მითები და ილუზიები. როგორც თვითონ მოთამაშეში, ისე მოთამაშის გარშემო პირებში. და ეს ილუზიები კიდე უფრო ამძაფრებს მერე პრობლემას. თუ ადამიანი არის მოთამაშე, ის არის ცუდი ადამიანი. ტიპიური ილუზია არის. მათ შორის არის ის, რომ ძალიან ბევრჯერ გამიგეხ ჩემ გარშემო რამდენ ადამიანს ვიცნობ, ვისაც მსგავსი ტიპის პრობლემა აქვს, ხო, რომ ცუდი ადამიანი არის იმიტომ, რომ თამაშობს და იმიტომ არის ცუდი, რომ აი საკუთარ ოჯახს ესე ანერვიულებს, ამხელა ფინანსური პრობლემები შეუქმნა და ესე მდგომარეობას ჩააგდო. და ეს ითვლება ბაზისად ამ თამაშ დამოკიდებულების ყველაზე დიდ პრობლემად. აი ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ გავიდეთ რაღაც 10 ადამიანის 10 თამაშ დამოკიდებულების გარშემო შევამოწმოთ, ესე ვთქვათ, და გამოვკითხოთ მისი გარემოცვა, თავად პრობლემა დაასახელებს ამას, რომ როგორი ცუდი ადამიანია, რომ ამხელა თანხა წააგო და ესე ვთქვათ ანერგულებს ოჯახსთან. რაც რეალობა არის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, იმას არავინ არ უყურებს. ანუ ეს არის დაახლოებით როგორ რაღაც არის, ცი ადამიანს წარმოიდგინე და უდგინეს სიმსივნე და დაუმუშავო ქიმიოთერაპია. ის რომ ქიმიოთერაპიის დროს ადამიანს თმა აწვივა, ეს არის თანდევი შედეგი არის ქიმიოთერაპიის. კი ბატონო. მაგრამ ის რომ ქიმიოთერაპიამ შეიძლება ცუდი გავლენა მოახდინოს სხვა ორგანოებზე, ეს არის ძირითადი პრობლემა ქიმიოთერაპიის. რა თქმა უნდა. ეს არის თამაშიც. ის რომ ესე ვთქვათ, მას დაუგროდა ბევრი ვალი. ეს არის ლოგიკური შედეგი. ხო, ინერვიულა, ეს არის შედეგი არა. ეს არის თანდები, ესე ვთქვათ, გვერდითი შედეგი, მაგრამ თავი შედეგი არის ის, რომ ადამიანი ფსიქიკა არის დაგრეული. ეს არის მთავარი ამოსავალი. და მთავარი ამოსავალი არის განასიცუდე ადამიანის, არამედ დაავადება, რომ მას ხვანაირად ქცევა არ შეუძლია, ის არის დაავადებული. და ზუსტად ეგაა, ჩვენ სწორედ შევხედავთ, რომ აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ადამიანის ფსიქიკა ინგრევა და მის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ესე ვთქვათ, ნადგურდება, ძალიან ცალსახად გამოჩნდება ყველაფერო. ეს ცუდზე და კარგზე კი აღარ არის. ეს არის დაავადება, ეს არის მენტალური პრობლემა არის. რომელსაც ჭირდება შესაბამისი მუშაობა. ნუ ადამიანმა ვერ მოახერხოს გამოჯანმრთელება. მე ესე უყურებ რა, რომ თუ სწორება იქნება იმაზე, რომ აი როცა ადამიანს რაღაც ესე ვთქვა, თამაში დამოკიდებულების კონკრეტული პრობლემა აქვს და საზოგადოება ამას შეხედავს, რომ იცი რა არის, ამაში მთავარი პრობლემა არის ის, რომ აი ამ ადამიანს ესეთი ფსიქოლოგიური და ფსიქიკური მდგომარეობა აქვს. მაშინ ამ ადამიანს აღიქვავს როგორც დაავადებას. მაგრამ თუ ამას შეხედავს ისე, როგორც დღეს არის, რომ აი ესეთი ცუდი არის, რომ არის გააკეთა, მოითხუა, ბევრი ვალი და ეს ყველაფერი არის შედეგები არის. რა თქმა უნდა. და ეს შედეგები თავისთავად იქნება. ნუ ვერაცდები რა მაგაში. კი.
ესეა, მადლობა რა გიო და გიგა იმისთვის, რომ თქვენ ჩემთან ერთად მოახდინეთ რაღაცა ცირე წარმოდგენა მაინც იმის თუ რასთან არის დაკავშირებული თამაშ დამოკიდებულის ბუნება, ზოგადად აზრები იმ დროინდელი გამოჯამრთელების დროინდელი და მნიშვნელოვანია კიდე ერთხელ ვამობ ხაზგასმით, რომ ესეთი ინფორმაციები მივიდეს საზოგადოებამდე, იმიტომ რომ აი ეს რაღაცა კლიშეები, სტერეოტიპები, რომ თამაშ დამოკიდებული კი არ არის და ცუდი ადამიანი არის, აი ამ მითის მსხრევა შეუწყოს ამ ყველაფერმა ხელი და მადლობა კიდე ერთხელ, რომ ამაში მიიღეთ მონაწილეობა და რაღაცა ჩვენეული ერთი აგური დავდეთ ამ გზაზე. მადლობა გუგა და ანუ მეც ანალოგიურად გქონია, რომ თავარი მიზანი ამ პოდკასტის და მათ შორის ბევრი ადამიანის, ვინც ამ მიმართულებით მუშაობს, უნდა იყოს ის, რომ რაღაცნაირ საზოგადოებაში დაინგრეს ის მითები, რაც არსებობს. იმიტომ რომ ეს შეუწყობს ხელს, რომ ადამიანებმა უფრო მარტივად და უფრო დროულად მოახდინონ თავიანთი პრობლემის აღიარება. კი. კი ბატონო, მე პირადად მადლობას მოგახსენებ გუგა შენ, იმიტომ რომ სწორად ჩემი აზრი, ჩემი გადმოსახედიდან სწორად მიგხოს ეს ყველაფერი, ჩემ პროცესს გულისხმობ პირველ რიგში. გამოჯამრთელების შესახებ და მეც იდენტურს მოუწოდებდი თითოეულ ადამიანს, რომ თამაში დამოკიდებული არ არის რა ცოდი ადამიანი, რა უბრალოდ მას ჭირდება თუნდა ცოდნავი სწორი გვერდში დგომა, სწორი გვერდში დგომა და იმის პრობლემის აღიარება, ში დახმარება, რაც აქვს მას და სერიოზულად აღქმა ამ პრობლემის, ხვდები? და აქედან გამომდინარე მგონია, რომ ნელ-ნელა ეს ყველაფერი კარგად დაალაგდება და ნაკლები თამაში დამოკიდებული გვეყოლება მომავალში.